მოგესალმებით, გარგაცნობთ დღევანდელი სხდომის დღეს წესრიგს. დღეს გვაქვს ორი საკითხი. პირველი საკითხი საზოგადოებრივი მაუწყებლის გენერალური დირექტორის მიერ მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს სახელზე 2017 წლის 25 აპრილის 16-14-03 გამოგზავნილი სამსახურეობრივი ბარათში აღნიშნული საკითხის შესახებ ჯელობა და შესაბამისი გადაწყვეტილების მიღება და მეორე მიმდინარე საკითხია, აქ არის მოქალაქე მარიამ ბექაურის ალექს ჩირუნიძის და იოანე ფეზუაშვილის მიერ საბჭოს სახელზე წარმოდგენილი საჩივრის შესახებ. ანუ მივიღებთ ამ საჩივარს, არ მივიღებთ პირველ საკითხს რაც შეეხება. ესე იგი, პირველ საკითხზე ჩვენ მაშინ შევთანხმდით და ესე იგი, იყო გადაწყვეტილება მიღებული, რომ ესე იგი, მენეჯმენტს უნდა წარმოედგინა ესე იგი, საინფორმაციო დებულება, რომელიც ეხებოდა ინფორმაციის მართვას დაკავშირებით პრობლემებს და რა ინფორმაცია უნდა წარმოდგეს, როგორ უნდა წარმოდგეს და ასე შემდეგ. ჩვენ სამსახურეობრივი ბარათით მენეჯმენტმა მოგმართა, რომ მიდის ამაზე მუშაობა და იქნებ გადაიწიოს ვადა გამომდინარე იქიდან, რომ უამრავი სხვადასხვა ესე მნიშვნელოვანი კონკურსები არის, სხვადასხვა საკითხია და პროცესი მიმდინარეობს და თხოვეს ეს ვადა. ნუ ეხლა არ ამგონია, რომ ჩემ აზრს მოგახსენებთ, რომ მე პრობლემას ვერ ვხედავ. ოღონდ იყოს ეს გამართულად და იქნება ეხლა მართლა ნახარევად გაკეთებული, რომ ერთხელ და სამუდამოდ ეს პრობლემა მოიხსნას და სამართლებრივად გარკვეულად განისაზღვროს ხო ეს პროცესი. ამიტომ ჩემი აზრით ღირს გაგრძელება და კარგი დოკუმენტს თუ შემოგვიტანენ და ნახავთ და მივიძებთ მომზადებულს და გამართავს. ამიტომ არ ვიცი ხა თქვენი მოსაზრებებით თქვათ ამასთან დაკავშირებით თუ არა და პირდაპირ დავაყენებ პენჭის ხარჯზე რა. მეგონია არც არის. ხო, არც ხო, მე ვიცი ხო. ხო, კი ბატონო. კარგი. დავაზუსტოთ რომ განცხადების წარმოდგენა თვეზე. კი ბატონო. კი ბატონო. კარგით, ვინ არის მომხრე რომ აღნიშნული სამსახურეობრივი ბარათი? კი ბატონო, ესე იგი მიღებული არის ეს. მეორე რაც შეეხება მეორე საკითხს, ესე იგი ჩვენ მივიღეთ საჩივარი ეხება სცენარებს, რომელზედაც იყო გამოცხადებული კონკურსი, ესე იგი აქ არის საკითხი, ეს ბურდის განსახილველი თემა არის თუ ეს გადის ბურდის კომპეტენციის ფარგლებიდან, ხო? აქ არის ორი მოსაზრება, ერთი მოსაზრება წარმოგვიდგენს ბატონი სულხანი და არის იურიდიული სამსახურის პოზიციაც, ну, არ ვიცი, ეს წარმოგვიდგენს და მე მივიღოთ გადაწყვეტილება ამასთან დაკავშირებით. ჯერ ერთი სიტუაცია თქვა რაში მდგომარეობს ეს საჩივარი. მოდი რა, მე ვიტყვი თუნდაც. კი ბატონო, კი. შევეცდები რომ ძალიან მოკლედ გითხრათ ძირითადი ნაწილი, რაც ამ საჩივარს ეხება. როგორც ცნობილია და ეს საჩივარი ნახა ყველა საბჭოს წევრმა, იყო ელექტრონულად მიწოდებული. ის სამი ადამიანი, რომელიც ახლა თავმჯდომარემ ახსენა, მათ მიერ წარმოდგენილი არის თავის დროზე განცხადება მაუწყებელში, ისინი ითხოვდნენ მათი მოსაზრებით მათ მიერ გაწეული სამუშაოს ანაზღაურებას, ამ შემთხვევაში იგულისხმება კონკრეტული სერიალისთვის სცენარის მომზადების შედეგად გარკვეული თანხის გადახდას. ამის პასუხად და ასაბუთებდნენ ისინი, რომ მათი მოთხოვნა არის ლეგიტიმური, მათი მოსაზრებით, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში არ შევდგება შინაარსობრივ მხარეში. პასუხად ჩვენ გვაქვს 12 აპრილის ასე ვთქვათ კორესპონდენცია, რომელიც გენერალური დირექტორის მოვალეობის შემსრულებლის ხელმოწერით არის გასული და ამ დოკუმენტის მიხედვით მათ უარი ეთქვათ მოთხოვნილი თანხის ანაზღაურებაზე. მე არ შევალ რა თქმა უნდა ახლა შინაარსობრივ მხარეში, უნდა ანაზღაურებული იყოს თუ არ უნდა ანაზღაურებული იყოს, ეს ცალკე მსჯელობისაგანი აბუნებრივია. ამის შემდეგ უკვე 1 მაისს წარმოდგენილი არის სამეურვეო საბჭოში ადმინისტრაციული საჩივარი. საჩივარი წარმოდგენილია ვადის დაცვით, ანუ ფორმალურად ეს ნაწილი რომ კონკრეტულ დროის მონაკვეთში უნდა იყოს წარმოდგენილი ერთთვიანი დროის მონაკვეთში ეს დაცულია. ასევე დაცულია ის რომ ეს არის უფლებამოსილი პირების მიერ, კონდონარიანი პირების მიერ წარმოდგენილი ადმინისტრაციული საჩივარი, არის მათი მოთხოვნაც ასევე, რასაც ითხოვენ, მოთხოვნაში წერია რომ ითხოვენ რომ გაუქმდეს ის გადაწყვეტილება, რომელითაც მათ უარი ეთქვათ, შეიცვალოს უპირისპირდელობა, რომელითაც მათ უარი ეთქვათ თანხის ანაზღაურებას და გამოვინახოს რესურსი, რომ მათ აუნაზღაუდეთ მათ მიერ გაწეული სამსახურისთვის ის ჰონორარი, რომელიც უნდა მიიღონ. აქ როგორც აღინიშნა უკვე ორი ვთქვათ საკითხია, ერთმანეთთან დაპირისპირებული, ერთი ეს არის თუ არა ეს წმინდა სამოქალაქო სამართლებრივი ურთიერთობა და
ამ შემთხვევაში ამ სამოქალაქო სამართლებრივ ურთიერთობაზე უნდა იმსჯელოს თუ არა სამეურვეო საბჭომ და მეორე ის უარი, რომელიც უთხრა ამ შემთხვევაში მენეჯმენტმა არის თუ არა ინდივიდუალური ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტი. მე ჩემს პოზიციას მოგახსენებთ, მე იურიდიული სამსახურის პოზიციას მოვისმინოთ და საბჭომ გადაწყვეტილება მიიღოს ამის თაობაზე. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ინდივიდუალური ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტი ამ შემთხვევაში და არის ადმინისტრაციული საჩივრის განხილვის წინაპირობა. ადმინისტრაციული საჩივარი აქ ჩვენ ორი კანონით უნდა ვიხსენოთ. ერთი ეს არის ზოგადად ადმინისტრაციული კოდექსი, მეორე ეს არის მაუწყებლობის შესახებ კანონი, რომელიც პირდაპირ ამბობს, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის თანამდებობის პირის მიერ მიღებული გადაწყვეტილება შეიძლება გასაჩივრდეს როგორც სასამართლოში, ასევე სამეურვეო საბჭოში და პირის უფლება აირჩიოს რომელმათგანს გამოიყენებს. გარდა ამისა, ის დოკუმენტი, რომელითაც მათ უარი ეთქვა თანხმიანაზღაურებაზე, თავისი არსით ჯდება თავიდან ბოლომდე ინდივიდუალური ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტის განმარტებაში და მე ვფიქრობ, რომ არ არის რეალურად სახეზე 192 მუხლი ამავე კოდექსის, რომელიც ამბობს საჩივრის განხილვაზე უარის თქმის საფუძველს. ის საფუძვლები, რომელიც ამ კოდექსში არის ჩამოთვლილი 192 მუხლში, მე ამ საფუძვლებს ვერ ვხედავ. არ ვსაუბრობ ამ შემთხვევაში რა გადაწყვეტილება უნდა მიიღოს სამეურვეო საბჭომ. ცხადია, თუ საბჭო გადაწყვეტს, რომ მან საჩივარი უნდა განიხილოს, ასეთ შემთხვევაში ეს უკვე შემდგომი მსჯელობის საგანი რა გადაწყვეტილებას მიიღებს და აკმაყოფილებს უარს ეთქვის თუ ნაწილობრივ დააკმაყოფილებს. ამდენად მე ვფიქრობ, რომ საჩივარი წარმოდგენილია დადგენილ ვადაში, უფლებამოსილი პირების, ქვემდნარიანი პირების მიერ, რეალურად გასაგებია რა არის მათი მოთხოვნა. ამასთან ის ჯდება სამართლებრივი აქტის დეფინიციაში, არ არის 92 მუხლით განსაზღვრული უარის თქმის საფუძვლები ჩემი მოსაზრებით საჩივრის განხილვაზე, ასე რომ მე ვთვლი პირადად, რომ საჩივარი ადმინისტრაციულმა ორგანომ ამ შემთხვევაში სამეურვეო საბჭომ უნდა განიხილოს. მადლობა. ბატონ დიმა, თქვენი არგუმენტები. მოგახსენებთ ჩვენს აზრს ამასთან დაკავშირებით. თვითონ საჩივრის შინაარსიდან გამომდინარე საკითხი ეხება კონკურსის თემას და თანხის ანაზღაურებას. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს საკითხი კერძო სამართლებრივი ურთიერთობაა და თუ ჩაორმავდებით საჩივრის შინაარსს, საჩივრის ავტორები იქ აღნიშნავენ, რომ კონკრეტული ხელშეკრულებები უნდა გაფორმებული იყოს ჩვენთანო, ანუ შრომის სამართლებრივი და ეს არ მოხდაო და საერთო ჯამში, ანუ ფაბულას თუ გავიაზრებთ ამ საჩივრის, ჩვენ ვფიქრობთ, რომ აქ უფრო კერძო სამართლებრივი ურთიერთობა იკვეთება, ვიდრე ადმინისტრაციული კანონმდებლობიდან გამომდინარე ურთიერთობები. ამდენად საკითხი თუ რამდენად შეესაბამება ეს საჩივარი ადმინისტრაციულ საჩივარს, მეგვაჩნია, რომ ეს წარმოდგენილი საჩივარი და იმ ურთიერთობების ამსახველი, რაც შინაარსიდან გამომდინარეობს, არ არის ადმინისტრაციული საჩივარი. თუმცა, აქვე აღნიშნავთ, რომ იგივე მე-18 მუხლის მე-4 პუნქტი მაუწყებლობის შესახებ კანონი, რაც ბატონმა სულხანმა აღნიშნა, აძლევს მხარეს, რომ მიმართოს ან სამეურვეო საბჭოს, ან სასამართლოს. შესაბამისად, ობიექტურობისთვის და სისხლს სწორად რომ განვითარდეს, ასე ვთქვათ, თუნდაც მათივე ინტერესები ამ კუთხით, მათ შეუძლიათ მიმართონ სასამართლოს, ეს არ ართმევს მათ, ასე ვთქვათ, უფლებას და სამოქალაქო კუთხით იქნება ეს, ჩვენ გონია, რომ ეს კერძო სამართლებრივი დავაა და სასამართლო განსჯის თავისთავად ცხადია და თუ ისინი დაასაკუთრებენ და დაადასტურებენ ამ თავიანთ პოზიციებს სასამართლოში, თავისთავად ცხადია, მიღებული იქნება შესაბამისი გადაწყვეტილება. ანუ სამეურვეო სამჭრო სწორად ამ შემთხვევაში სწორად გადაწყვეტოს ეს საკითხი, ვფიქრობ, ამ ჩვენს გარემოებასაც, ჩვენს არგუმენტსაც უნდა ყურადღება მიაქციოს და გაამახვილოს. ჩვენი სამეურვეო სამჭრო უნდა შეასრულოს. ასევე მიმაჩნია, რომ ეს არის კერძო სამართლის საკითხი. უბრალოდ ერთი მინდა უბრალოდ წარმოვიდგინოთ ეგეთი მომენტი, რომ შეიძლება ჩვენი გადაწყვეტილებით ადმინისტრაციულ აქტად აი ამ დოკუმენტის აღიარების შემთხვევაში ჰიპოთეტიკურად გარკვეული ზეგავლენა ვიმოქმედოთ სასამართლო გადაწყვეტილებას. ანუ დადგება საკითხი იმის ან გაუქმების, ან არ გაუქმების საფუძველზე უკვე იმ ადმინისტრაციული, სადაც იქნება წარმოდგენილი სამუშაო,
და შეიძლება გადაწყდეს აბსოლუტურად სულ სხვა მიმართულებით. ამიტომ ვფიქრობ, რომ არის სასამართლოს გადასაწყვეტი და გადაწყვეტი როგორც სასამართლო გადაწყვეტავს, ისე იქნება. გაგმარნოს. ნუ მე იურისტი არ ვარ, ამიტომ ვერ ვიმსჯელებ, რომელი არგუმენტაცია არის სწორი და ესე იგი იურიდიულად როგორ უნდა იყოს. ზოგადად მე ვისურვებდი ამ ხალხთან შეხვედრას, რომ არა ჩვენი ვალდებულება თუ კი ვიღებთ საჩივარს, მივიღოთ რაღაცა გადაწყვეტილება და ამ შემთხვევაში მე მგონია, რომ უბრალოდ ეს წმინდა ესე არა იურიდიულად სასამართლოს გადაწყვეტილება შეიძლება უფრო სამართლიანი იყოს, ვიდრე ჩვენი გადაწყვეტილება და ჯობია რომ მაგათ მიმართონ სასამართლოს წმინდა ამ მომჩივრნარების ინტერესებიდან გამომდინარე, ვიდრე ჩვენ აქ ცოტა ვერ ვგრძნობ, რომ ჩვენი გადასაწყვეტია და ჩვენი განსახილველია ეს საკითხი. მეც იურისტი არა ვარ და ამიტომ ამ დეტალებში ვერ შევალ, მაგრამ აი ჩვენი მსჯელობიდან გამომდინარე, რაც გქონდა ნუ ამ საკითხთან დაკავშირებით, ასე მგონია, რომ შედეგის მიღწევა ზოგადად თუ არის საჭირო და თუ უნდა ვინმე სამართლიანი შედეგის მიღწევა, ვფიქრობ, რომ სასამართლოში მიმართვის შედეგად უფრო მიიღებს ამ სამართლიან შედეგს, ვიდრე ჩვენ რო განვიხილოთ. ასე მგონია რა ასეთი დასკვნა გამოვიტანე აი ჩვენი განხილვიდან, რომელიც გქონდა. თავისთავად ეს უსიამოვნო ფაქტია, ცხადია უსიამოვნო ამბავია და მე ვფიქრობ, რომ რაღაცა ინტელექტუალურ შრომას მეტი დაფასება უნდა, მაგრამ არის მეორე მხარე, ასევე მე მგონი ყველამ უნდა გაითვალისწინოს ისიც, რომ სანამ იურიდიულად არ გააფორმებს ამ თავის ინტელექტუალური სერვისის მოწოდებას, მანამდე ალბათ ჯობია არაფერი გააკეთოს, იმიტომ რომ აი ასეთ ვითარებაში ვართ ჩვენ დღეს. კი ბატონო. აი მაშინ უყაროთ კენჭი ამას, ესე იგი როგორ დავაყენო საკითხი უბრალოდ. ვინ არის თანახმარო, მივიღოთ საჩივარი და ადმინისტრაციული წარმოების წესით გამეხიბოთ, ხო ესე ალბათ. ვინ არის? ნუ კაი, ესე იგი მოგამზადოს იქნებს იმან რა იურიდიულმა სამსახურმა წერილი რომ მივწეროთ ამ ადამიანებს და ნახოთ. კარგით, მაშინ დღევანდელი სხდომა დამთავრებულია, დიდი მადლობა ყურადღებისთვის.